თბილისში დღეს ელექტროენერგიით ვაჭრობის შესახებ იმსჯელეს კონფერენცია ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ბრიჯიტ ბრინკმა და საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა კახაკალაძემ გახსნეს. ისაუბრეს ახალი ენერგეტიკული ბაზრის მოდელზეც, რომელიც 2015 წლიდან ამოქმედება. ახლადაშენებული ჰესებით საქართველოს შესაძლებლობა ექნება თურქეთსა და აღმოსავლეთ ევროპის ბაზრებზე ელექტროენერგიის ექსპორტი განახორციელოს. მომავალში დასრულდება პროექტი, რომლის განხორციელება ქართულმა მხარემ, ჩვენ მხარემ უკვე დაასრულა და ველოდებით თურქულ მხარეს. მე საუბარი მაქვს ახალი 500 კილოვოლტიანი ელექტროგადამცემი ხაზებთან დაკავშირებით და ახალი ქვესადგური ახალციხე 500, რომლის საშუალებით შესაძლებელი იქნება დაახლოებით 1000-1200 მეგავატის სიმძლავრის ელექტროენერგიის გატანა ჩვენი ქვეყნიდან. ამისთვის მნიშვნელოვანია არსებობდეს რეგულაციები, წესები, როგორც ევროპულ ნორმალურ განვითარებულ ქვეყნებშია. საქართველოს გააჩნია ჭარბი ჰიდრორესურსები, მაგრამ მათი სრულყოფილი გამოყენებისთვის მნიშვნელოვანია ჯანმრთელი ურთიერთობების ჩამოყალიბება ბაზარზე. ეს ქვეყნის და რეგიონის ეკონომიკურ განვითარებას და ენერგოდამოუკიდებლობას ხელს შეუწყობს.